ლაპარაკია თუ დავჯდეთ და ვისაუბროთ ბიჭო. აქ რა რეკლამებს მიკეთებ, შესძირო, ეს ერთი. მერე მეორე, ჩემ ჩესს რო ატრიალებ, ვინ მოგცა უფლება და მერე მესამე, მე მალები? გნახავ ბრატ. მე ზოგადად მამისტოლა ხალხი მიყვარს, ვაფასებ, მაგრამ შენ მე პირში ვაძნევ მთელი ჩემი ცხოვრება ბიჭო. 28 წლის ბიჭი შენაირებს, შენაირ ავადმყოფებს. კაროჩე რა გამომითრიეთ რა. იმენა გამომითრიეთ, ბრატ, გეუბნებით ადამიანურად თუ არა, მე თუ გადავაწყდი ქუჩაში შემთხვევით, პიზდეც, დავტოვე. მე განსხვავ. მაგან მე ხო შემეხო ჩემზე. ქუჩა არ ახსენო, ასე ისე. ქუჩა არ ვახსენო კი არა, ქუჩა სიტყვა ქ დაგავიწყებ ძმა. სიტყვა ქუს დაგავიწყებ ძმა, ხო არ ღადაო ბიჭო. თბილისში რო ჩამოვედი შენ გენაცვალეო, ხალხმა 100 აწია ხელები შენ ჩამოდიო. თბილისი არის ჩემი ოჯახი, ბრატ. აქ პარიადოჩნები, წესიერები, სიმონ კარგები, ყველა არიან ჩემი ძმა და ზაიმნა ყველას ბიჭო. არა აქ მნიშვნელობა მე ქუთაისელი ვარ თუ ხონელი ვარ თუ წყალდუბელი ვარ, გამიგე? აქ არის ჩემი ოჯახი, ძმა. ეს ბებია და ბაბუა მყავს ბოლო-ბოლო თბილისელი, ბიჭო, თქვენ რაზე უნდა მელაპარაკოთ? ეგ ერთი. და მერე მეორე. გუნკა მალადოი მე აქ არ დავარქმევ ახლა მაგას სახელს, რაც ხარი, ვიცი. მაგ კაცის ინტერესი მაქვს, მაგრამ ხაზს ვავლებ შენ სად? სახელი და გვარებით ვერ ვისაუბრო, სიმონ. აქ მე სპორტსმენმა ბიჭებმა მითხრეს, რომ მოდი რესტორანი ჩახუტება, არა. არ მინდა ჩახუტება. მაგ კაცის ინტერესი გვაქვს, არა მარტო მე, აგერ მასას და მაგ კაცის, ძმა. ჩვენ ინტერესი გვაქვს, ჩვენ ინტერესს თუ არ დაგვიკმაყოფილებს, მაშინ მე მაგ კაცს დავაკმაყოფილებ სიმონ. ეგ არის ჩემი სიტყვა, ბრატ. მოდი კიდევ ვითამაშოთ, შენი მე ლამაზი ხარ, ვერ გაგიშვებ სიმონ. ძალიან დიდი მადლობა, ვითამაშოთ. ხო და კაროჩე ამით მე 800 კაცი, 900 კაცში ვამბობ, ხო არ ღადაობ. რაღაცა კინოსავით რო სიუჟეტი გამიკეთეს, გუნკა ბალშოი არა ჩემი ყლე ბიჭო. მაგრამ კაროჩე რა. ნომერი ვისაც გაქვთ, მე კი არა ბიჭო, მე სად ვარ მაგი მე ვიცი ბიჭო. მე სად ვარ მაგი მე ვიცი. შენ რაფერ ფიქრობ ახლა მე შენ კოორდინატებს გეტყვი სად ვარ და მერე ასე პიზდეც ბლე. სუკა. მუსიკებს რა ერთი დევიმშვიდო თავი პატარა თუ არა ავღელდი. გავარია კაცი, არ მიცნობს, არ უნახივარ. მასაში არ გაუცნივარ ბიჭო და ქუჩასთან რა შეხება გაქვს? შენ ნუ აქედან მე საიდან მელაპარაკები ბიძი, შენ გენაცვალე. ყველაფერს უსვამ ხაზს, მაო. შენ მე შემეხე ჩესზე და ჩემ ჩესს ვინც ეხება არის ბოზი, ბრატ. მე თუ ვერ დაგარქმევ სახელს მყავს იმარი ხალხი დაგარქმევენ კი არა ბიჭო. ჩემი დედა მოტყან თუ ფაფა არ გაჭამო ბიჭო ჩემი ხელით. შესძირო შენ.